გაჭობა. ჩვენ ვართ ვაშლევის საჯარო სკოლიდან და წასაკითხავთ ავირჩიტ მარიამ ციკლაურის ეპექი. ეს ლექსი იმიტომ ავირჩიტ რომ სახალისოა. კითხვა მნიშვნელოვანია, ის გვეხმარება ყველა საგანი კარგად ვისწავლოს და ცხოვრებაში რაიმეს მოახდინოს. დღეში ცხოვრობ ციცქნა ეპი, ოსტატია კენტრის კრების. კრებს მათ ჟოლოს მოჩდა მაყვას, ხესან კიდებს აბლა ნაყარს. დღეში დადის ტვენას ტვენით, შიგ ბრუნდება სავსე წვენით. თუ ვერ ატევს კალათაში, მოაქვს ჯიბით, ქუდით, ხელით. მეზობლებსაც ულგებს, მოხუცებს და ბავშვებს, განახორდა სჭირდება ასი ხანული დაჭმევს. ერთხელ მაყვლის კრეფისას ელფს შეერჯო ეკანი. თითქოს ფუტკარს ეკმინა წვეტიანი ნესტარით. მის ფეხსაცმელს ჰქონია თითქან ლანჩამძვრალი, ისე ძლიერ ეტკინა დაიმანჯა საწყარი. განაჯიბით, განაცივით, განაიტვით, აბარით, გზას დაადგა თავის ფეხით, პაწაწინა ყავარი. გაიარა ტყედა მდელო, გორეთ ბადა შარაგზა, ვერც ყოვებმა შეაშინეს, ვერც კატამ, ვერც ნაგაზმა. დაექი მის სახელის კარი ელფს გალბო დარაჯმა. ეგებზე ჩოა ლამაზი, გრძელი თეთრი ხალათა, თავებზე ელაგა, წამის ბამბის მარაგი, გაუხარდა ექიმს, ნახვა თითქნა ერთის, გაუშინჯა თვალით, ყურით, ფეხით, თავით. ღრმად შახედა ყელში, გაუზომა სიცხედ, თან ანკეტა ნახა, იმ ნიშნავდა რიცხვებს. როგორც იქნა ამოაზრო, ელფს თითიდან ეკალი, პაციენტი ცახცახებდა ყიმილისგან შემკრთალი. გაუშინჯა ჭრილობა, გაუჭმინდა სპირტით, შესწაუშვა მალამო, შეუხვია ბიტით, ცოტა კიდე ეწოდა, ცოტა კიდე სტიოდა, ვაჟკაცურად იქმედა, ერთ განატიროდა, ერთი ცრანი მოადგა, დაიმისით შეთხვა, მადლობა თქვა დროულად, პაწაწინა ელფმა. მერე დიდხანს ისაუბრეს, დაეთნეს ბევრი, ელფს ეკალი დაავწდა, ვითონც არაფერი, გზად ხარასთან შეიარა, დააკერა ლანჩა, რაღა გითხრათ, ჩვენი ელფი კმაყოფილი დარჩა. ადრიანად მიდის ტყეში, კრებს ხარ ჟოლოს ხანაც, მაყვა შრომა არნის ტოტიდან კრებს ხეს არ კიდებს დაბლა ნაყას. ეს ეგიმსო, ეს ხარასო, გაუმზადა, ძღვენი თითო კილო კენკრა, თითო კილო ჯემი. უხარია ჩვენც ელფს დადის ტვენას ტვენით.